Alexandre Cartveli da Cartul Americului urtiertobebi ghonisdeba sakartvelos metsnierebata ironul akademiashi gaimarta da mas chveni jurnalisti Natia Pichiashvili da esro am qolpris shesakheb tavadis moqoqolba akhla. Alexandre Cartveli saerteshoriso sazogadaoba ukve 2 tseliarats nichierda perspektivuli Cartveli akhalgazrdebis dakhmarebasea orientirebuli. Gamochenili aviatoris ghuatsli msoplio aviatsiis istoriashi pasdaudebelia. Misma შექმნილმა თვითმფრინავებმა მეორე მსოფლიო ომში არნახულ წარმატებას მიაღწია. Პარიზში მოღვაწე ახალგაზრდა ალექსანდრე ქართველს უამრავი შესანიშნავი პროექტი ჰქონდა, რომელთა განხორციელებასაც კოლოსალური თანხები სჭირდებოდა. Სწორედ ამიტომ მისი სახელობის ასოციაცია ზრუნავს საზღვარგარეთ მცხოვრები ცნობილი და ნიჭიერი ქართველების დახმარებაზე. Alexandre Cartveli შეძლო 19 საუკუნეში შეექმნა ინოვაციური მფრინავი საშუალება, რომელიც დღემდე გამოიყენება ნატოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ავიაციაში. Mis mier შექმნილი კონსტრუქციები ცნობილი იყო როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, მის ფარგლებს გარეთაც, მართალია იმას ამერიკა იყენებდა, მაგრამ ეს ავღანეთში იქნა გამოყენებული სხვაგანაც და არის რამდენიმე კონსტრუქცია, რომელიც დიდი სამომავლოების მერე შეიქმნა, ის დღესაც საკმაოდ მაღალი ხარისხით და მაღალი პოპულარობით სარგებლობს არმიაში, ამერიკის არმიაში. Ამერიკაში მოღვაწე ალექსანდრეს სახელმა მხოლოდ გასული საუკუნის 80-იან წლებში შემოაღწია საქართველოში, რის შემდეგაც დაიწყო კვლევა მისი ბიოგრაფიის შესასწავლად. ალექსანდრე ქართველის საზოგადოების კიდევ ერთი პრიორიტეტია ცნობილი ქართველი მოღვაწეების მუზეუმების შექმნა. აღნიშნული პროექტი ხელს შეუწყობს საზოგადოების ინფორმირებულობას ამ თუ იმ მნიშვნელოვანი მეცნიერის შესახებ. Ეს იყო ის ქართველი, რომელმაც ამერიკის სამხედრო ავიაციის პრაქტიკულად 50% შექმნა. Მისი თვითფრინავების, მისი შექმნილი თვითფრინავები რამოდენიმე მათგანი დღეს მოიხსენება როგორც ამერიკის და მსოფლიო ავიაციის ლეგენდებად. ალექსანდრე ქართველის მიერ კონსტრუირებული თვითმფრინავები დღემდე ამშვენებს ამერიკაში არსებულ მემორიალურ აეროდრომს. Ნებისმიერი ქართველი, რომელიც ასეთი ტიპის, ასეთი მასშტაბის მოღვაწე იყო, იქნება ეს ჩვენ ქვეყანაში თუ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, უნდა იყოს ერთის მხრივ სათანადაფასებული, მაგრამ მეორე რაც უფრო მნიშვნელოვანია, მომავალმა თაობებმა უნდა იცოდნენ, რაც შეიძლება მეტი მათ შესახებ, როგორც სიამაყის ერთ-ერთი მიზეზის და ასევე როგორ შეიძლება იყოს წარმატებული ადამიანი, მათ შორის წარმატებული ქართველი. ნოემბრის თვეში დაგეგმილ უპრეცედენტო გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება 19 საუკუნეში მის მიერ შექმნილი F-105. ამ მოდელის თბილისში ჩამოსვლა გააცოცხლებს ამერიკაში მოღვაწე ალექსანდრეს მიერ შექმნილ ქართულ ისტორიას. და იმედის დილაში ახლა იოგას დროც დადგა, ქეთი ხატიაშვილი შემოგვთავაზებს ვარჯიშს.